მუშაობის საშუალება მომეწა რო დასრულდება მაშინ მოვიყავ. ვინ არის გორია ციხელაშვილი შენი? ჟურნალისტიკი რა თქმა უნდა. მაინტერესებს. აი შეიძლება ესეთი რაღაც. მაინტერესებს ვინ გეკომაგება? ათუს ასენ შენ კოლეგა. მაინტერესებს ჟურნალისტი. ვინ არის გორია ციხელაშვილი? შენ რა თქმა უნდა მეუბნები? რა თქმა უნდა მეუბნები? მომენტ. არ მეუბნები ვინ არის? საშუალება რო გორია ციხელაშვილი შენი მაინტერესებს. არი თუ არა ქართული ოცნების პარტია? რა თქმა უნდა. ადოსტურებ თუ არა ინფოცხრი შენ ხარ ქართული ოცნების პარტიასთან დაახლოებული ჟურნალისტი. მე ვარ ინფოცხრი ჟურნალისტი. შენ ობიექტური ჟურნალისტი ხარ. ობიექტური ჟურნალისტი ვარ ინფოცხრი ჟურნალისტი. როგორ მოხდი ინფოცხრაში? როგორ მოხდი ინფოცხრაში? მაინტერესებს რომ ხარი. როგორ მოხდი ინფოცხრაში? ბავშვი ნერ ქართული ოცნების პარტიის წევრი? მოგესალმები. ნინო. გორია ციხელაშვილი სახლეო ბატონ კაუკაცო აი ხაი აი ეხა ეს რა არის შედა ბატონ წევ ნინოს ველაპარაკებ და შეიძლება თქვენ რატო ეკომაგებით თქვენ რატო ეკომაგებით იცავთ შენზე თქოს მესამე კლასიდან განსაცდელი არ მიიღეს რატო მეიასობთ თქვენ ველაპარაკებით თუ შეიძლება გვაცალეთ შეხვედრის ჩატარება ეს სამსახური არ უნდა აერეოდეს თქვენი ჟურნალისტების ურთიერთობაში ყველაზე უფრო ამ შემთხვევაში დაბიჟანიშვილი და მიხარ თუ შეიძლება მოსართული ოცნები და დიახლე ხოლმე მე რატო ეხმარები მოგასმენენ მოგასმენენ რატო მეჩხუბები იგი არა მეჩხუბება მოგასმენენ მოკიდე და გამოდი მოგასმენენ არა ძალიან გხოთ არ რეაგირებთ ამ კამერაზე არანაირად არა რატო მოწონება ახალი ზონდერ ბრიგადა ჟურნალისტების შე ნელი ვანუმერაბიშვილის მიერ სადაც გავდივარ ყველგან ობრძანდებიან და ცდილობენ რომ ასეთი პროვოკაციები შექმნან აკეთებენ ამას იმიტომ მაინტერესებს მე ჟურნალისტ ამას კი მარიან ძალიან შეშინებულები თვითონ და ასეთი ტიპის პროვოკაციები და ეს გოგონა რომელიც ახლა აი ხო ხედავთ რა დღეში არის ესე არის ყველგან და ქვემო ქართში პირველად აკეთებენ ამას იმიტომ რომ ქვემო ქართში მას არავითარი იმედი არ აქვს რატო გეუბნებიან რომ გაჩუნდიო იმიტომ რომ შენ ვერცერ ჩემ კითხვას ვერ გაცემ პასუხს. იცი რა დონი ჟურნალისტები გასულში ამ მომჩევლებთან შეხვედრა არის აქ. პოლიტიკური საქმიანობა მიმდინარეობს და ეს წვანე ხალათიანი ზონდერ ჟურნალისტები უშლიან ხელს ამ ღონისძიებას. რატომ გვაქვს ამ ღონისძიებას თქვენ შვილო უშლით ხელ წადი რა შვილო იქეთ იკამათე რა. წადი საქმე ნახე. თქვენ გვიშლით ხელს. მე მინდა ხოვოთ ყველას აქ შეკრები საზოგადოება აი ამ სუბიექტების მიერ ვინც ახლა ხართ შეურაცხყოფილები იმ კითხვებით რომელ კითხვებსაც ისინი სვამენ დარჩით რომ იურისტებმა თქვენგან ჩაწეროთ ზუსტად თუ როგორი ტიპის როგორი ტიპის უსინდისო აქტიურობაა გადგილი იმისათვის რომ შემდეგ ეს ყველაფერი